გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების მინისტრი ხათუნა გოგალაძე ალავერდის სამონასტრო კომპლექსში გასვლით შეხვედრა სემინარს დაესწრო. სემინარში მონაწილეობა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს წარმომადგენლებმაც მიიღეს. მინისტრის განცხადებით, სემინარის მიზანი ინფორმაციის და თანამედროვე მშენებლობების მართვის კუთხით ამერიკული გამოცდილების გაზიარებაა. ჩვენი ქვეყანა ძალიან მდიდარია როგორც ბუნებრივი, ასევე კულტურული მემკვიდრეობით. შესაბამისად, თითოეული ის ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც მიმდინარეობს, რომელიც ხორციელდება, უნდა იყოს სრულ თანხვედრაში და შერწყმაში ჩვენს კულტურულ და ბუნებრივ გარემოსთან. აქედან გამომდინარე, სხვა ქვეყნების გამოცდილების გაზიარება, საუკეთესო პრაქტიკის მიღება და მათი რეალურ ცხოვრებაში გატარება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ თუ გვსურს ნებისმიერი მიმართულებით წონადი ჯეროვანი ნაბიჯები გადავდგათ, უნდა გავიზიაროთ და გავიაზროთ სხვათა გამოცდილება. ამ კუთხით ამერიკის გამოცდილება დაცული ტერიტორიების, ეროვნული პარკების, ეროვნული ლანდშაფტის, იქ ყველაფერს ეროვნული ჰქვია, სამსახურების გამოცდილების გაზიარება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. საკითხი შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებში დაგროვილ საუკეთესო გამოცდილებას, თანამედროვე მშენებლობის, თანამედროვე მშენებელ ნაგებობების განსაკუთრებული მნიშვნელობის ბუნებრივ და ისტორიულ-კულტურულ გარემოში ჩართვის საუკეთესო გამოცდილებას. მოგესმენთ, ეს არ არის ადვილი საქმე.